1984 წლის 28-29 აგვისტო ეს თარიღი საქართველოში საერთო ეროვნული აჯანყების დაწყებას უკავშირდება, როდესაც საზოგადოება კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ იარაღით გამოვიდა. Აჯანყება სისხლში ჩაახშვეს. Zusti raudinoba ucnubia tumtza mplevarebi varau dobenrom komunistema 5-dan 6000-amde adamiani ukananot gamoasalmes sitoskhles. Mashindel shorapnis mazrashi sopel argvetastan motqvebit vagonebshi gadaqvanili adamianebi dakhurides. Dges 98 tslis shemdeg komunisturi rejimis udanashaulo mskhverbs vikhsenebt. Tikmis saukune gavida im sashineli tragikuli mouvlenidan, rasats 1924 tslis ajanqebulta dakhreta. Ჰქვია ეს როგორც მოგეხსენებათ იყო ყველაზე დიდი მასშტაბური პროტესტი საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელშიდაც საქართველოს თითქმის ყველა კუთხე იყო ჩართული, მაგრამ ამ აჯანყებას თავიდანვე არ ეწერა ბედი, ის იყო განწირული და ყველას კარგად მოგეხსენება, რომ მოხდა მასობრივი დახვრეტა აჯანყებულების. Მუზეუმი ინახავს ამ აჯანყებაში მონაწილეთა და დახვრეტილთა სიას, რომელიც აქვეა მოცემული. Ამაში ძალიან ბევრი სახელის და გვარის ამოკითხვა შეიძლება და ეს არის ერთ-ერთი ტრაგიკული მოვლენა საქართველოს ისტორიაში. Ორი წლის წინ ზესტაფონში ახალი არქეოლოგიური აღმოჩენა გაკეთდა, რომელმაც საზოგადოების დიდი ყურადღება მიიპყრო. Სამეცნიერო წრეში არის ვარაუდი, რომ იქ აღმოჩენილი იარაღი, ხანჯლები და თოფები სწორედ აჯანყებულთა საკუთრება იყო. Მინდა გითხრათ, რომ ამ იარაღების ბედი არ არის გამოკვლეული. Ანუ ვის ეკუთვნო და ზუსტად როგორ რანაირად ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე შესწავლილი, მაგრამ არის ვარაუდი, რომ ეს იარაღი სწორედ ამ 24 წლის აჯანყებისათვის იყო განკუთვნილი, მაგრამ ნუ აჯანყების ბედი გითხარით უკვე რომ განწირული იყო და ეს იარაღი დარჩა მიწისქვეშ დაფლული. Რა თქმა უნდა, არის ძალიან დაზიანებული, რომელსაც ჯერ გამოფენაში ვერ ვდებთ, მაგრამ გვაქვს იმედი, რომ ზუსტად იქნება შესწავლილი მათი, ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელობა, დანიშნულება, შეფასება ზუსტად ის საუკუნე თარიღი დაიდება და აუცილებლად იქნება გამოფენილი. კომუნისტური რეჟიმის დანატოვარს დღემდე იკვლევენ პოსტსაბჭოთა სივრცეში. Საქართველომ ამ პერიოდში უამრავი გამორჩეული ადამიანი დაკარგა.